ადრემინისტრიც იყო ჩამოსული აქ და დაპირდა რომ ჩვენ ჩამოვიდოდით ბავშვებთან მეტი საჩუქრით და შევასრულეთ დღეს ჭიდას კომპანია ჭიდას საჩუქრები ჩამოიტანეთ გადასაბავშვებს ბაგაბაღის ბავშვებს მოინახულეთ მათი ბაღი ეხლა მოვედით სკოლაში რომ ასევე სკოლაც მოინახულოთ გადავცეთ საჩუქრები და შესაბამისად უფრო მეტ ყურადღებას მივაქცევთ ამ რეგიონს შეიძლება ჩამოვდოთ შეიძლება მოვინახულოთ ეს ვიზიტი არის ძალიან მნიშვნელოვანი და სასიხარულო ფაქტია რახან დაიწყო ბიძგი თავიდან თავდაცვის მინისტრის ქალბატონი თინას ჩამოსვლით და როგორც დაგვირდა აგრძელებს თავის დაპირებას და ანუ ასეთი ვიზიტები თუ იქნება და რაღაც იმედის მომცემია ყველაფერი და ჩვენს გვიხარია და მოტივირებულები ვართ. ჭიტა ხშირად იღებს მონაწილეობას სხვადასხვა საქველმოქმედო ღონისძიებებში. ამიტომ ძალიან დიდი სიამოვნებით დავთანხმდით თავდაცვის სამინისტროს შემოთავაზებას, რომ ერთობლივად გადაგამაზებინა ერთი დღე პანკისელი ბავშვებისთვის.